ვიშებ, ნე. საჩეკ, აქეთ ჩვენს კენ ამისაკე და მსვასმისაკე. ვერ ერო დაინა. მე ყავი. რაო, გითხრეს რამე? მადრე ხები დაგუშინეს იქა. საიდან? აი, ხები დაგუშინეს. იქ იყვნე? აქეთ იყვნენ იქიდან გადმოსულები? ხო, აი, აქ ჩვენ პოლიცია არ დგას ხოლმე ხშირად? ა? ზოგჯერ ამოდის ხოლმე? არ იდგნე? ხანდა ხანდა მოდიან. ეხლა? ხოლმე მოდიან. ეხლა თქვენ ხოლმე მაშინ დაგდიან ერთი ხოლმე. აღარ ისმენი აღარ დაგდიან. გადმოდიან. ესე გადმოდიან ხოლმე? საფრთხე და მოდიან ეხლა. არა. ამას სანამდე აი მდროხი სადადიან ხოლმე? აი რომ მინდროებზე, აქ რომ მინდროებზე. აი კიდე ორი, აი კიდე არია ნამყენებში. ნამყენებში მალებიან? ხო. და იქიდან გადმოდიან ხოლმე აქეთ, ხო? ხო, გადმოდიან. ეხლა ჩვენ რომ ვიყავით აქ. ეხლა რომ ვიყავით ამ დეპარტამენტში. მე შეიძლება რომ გამოვიდნენ და რამე სხვა. ყოფილა ეგეთ შემთხვევაში. არ გიგძალავენ ურთიერთობას. ქართულადელა პარაკი. გიგძალავენ ბავშვს. არ გიშლია? აკა არა ამოსულს არა აი ეს ბერ ფაქტი მომავალ აი აკა სახში როგორ გაშინებენ წესი რა თუ არ მოიქცევით რუსები მოვლენო გეუბნები ახლა მე რა თუ არ იქნებ რუსები მოვლენ და დაკიყვანენო მოდიან თქვენთან ხშირად ვინმე? არა, აი ჩვენები. აკა ამოდი, აი მოდიან ხოლმე, ხა როგორც მოვიდნენ. მოდის ხოლმე ხშირად ვინმე? და? ვინ გადაიცა? რუსები გადაემართათ? ის არაციასე გადაიცა. აა, უთხრა ის მოდიანო ალბათ, ხო? დაგიყვანენ მე? აქეთ გადმოდიან ძაღლები? აქეთ თვითონ გადმოდიან, ხო? ხო, ახლა კიდე ეგრე უნდა ჩაყვნენ და ეს უნდა გადავიდნენ. აა